სოციალურ ქსელის მომხმარებლების ნაწილმა ერთი და იგივე სტატუსი გამოაქვეყნეს იმის შესახებ, რომ ფეისბუქის ალგორითმი თითქოს შეიცვალა და მომხმარებელს მხოლოდ 25 მეგობრის მიერ გამოქვეყნებულ პოსტებს აჩვენებს. როგორც ხედავთ, ერთი და იგივე სტატუსი გამოაქვეყნეს თითქმის მომხმარებლებმა და თავიანთ მეგობრებს მოუწოდებდნენ იმისაკენ, რომ მათ დაეწერათ ამ პოსტის ქვეშ კომენტარი ან ლაიქი ან სმაილი იმისათვის, რომ ასე ვთქვათ, შეეცვალათ და განაეხლებინათ ფეისბუქის ალგორითმი, რათა უფრო ბევრი ინფორმაცია წაეკითხათ საინფორმაციო კედელზე. სიმართლე არის ის, რომ ამის შესახებ ინფორმაცია პერიოდულად ვრცელდება ხოლმე ფეისბუქზე. ჯერ კიდევ 2018 წელს სხვა ქვეყნაში მცხოვრები მომხმარებლებიც აღნიშნავდნენ ამის შესახებ. ისინი წერდნენ, რომ ასევე უნდა დაწერონ პატარა კომენტარი ან გააკეთონ ლაიქი ან დაწერონ სმაილი იმისათვის, რომ შეიცვალოს ალგორითმი და მომხმარებელმა 25-ზე მეტი მეგობრის მიერ გამოქვეყნებული პოსტი წაიკითხოს. ასე ვთქვათ, ეს არ არის ახალი. დიდი ხნის განმავლობაში ეს იყო ფეისბუქის ხუმრობა, შეიძლება ასე ვთქვათ, და ბოლოს 2019 წელს ფეისბუქის ადმინისტრაციამ უპასუხა ამ ხუმრობას და განაცხადა, რომ მიუხედავად იმისა, რომ ეს გასაგებია, რომ ეს ასე არ არის, მაინც საჭიროა სპეციალური განმარტების გაკეთება და ფეისბუქის ადმინისტრაციამ გააკეთა ამასთან დაკავშირებით განმარტება, თუმცა მაშინ იყო საუბარი არა 25-ზე, არამედ 26 მეგობარზე და ფეისბუქმა ამ ხუმრობას 26 მეგობრის მითი შეარქვა. სიმართლე არის ის, რომ ფეისბუქის ალგორითმი არ ზღუდავს მომხმარებელს და არ ზღუდავს 25 ადამიანზე ინფორმაცია. თუმცა როგორც ფეისბუქში აღნიშნავს, ისინი ხვდებიან მიზეს, საიდან გაჩნდა ეს მითი. საქმე არის ის, რომ ფეისბუქის ალგორითმი მომხმარებლის ინტერესების მიხედვით ალაგებს ინფორმაციას, თუ რომელი ინფორმაცია უფრო მეტად აინტერესებს მომხმარებელს. ამასთან ერთად, მაგალითად, ფეისბუქი აღნიშნავს, რომ პრიორიტეტში აქვს ფეისბუქის ალგორითმს ლაივ ვიდეოები, რადგან ლაივ ვიდეოების ქვეშ სწორედ ხდება დისკუსია და იწერება ბევრი კომენტარი და სწორედ ამის გამო ხშირ შემთხვევაში ფეისბუქის ლაივ ვიდეოებს ხედავენ პრიორიტეტად მომხმარებლები. ხოლო თუ უფრო მეტად ჩამოსკროლავენ, ასე ვთქვათ, როგორც ფეისბუქში აღნიშნავენ მომხმარებლები, დაინახავენ, რომ არა მხოლოდ 25 მეგობრის, არამედ სხვა მეგობრების ინფორმაციასაც ხედავენ. აღსანიშნავია ის, რომ ფეისბუქით, ტვიტერით, ეს არის კონფიდენციალური ინფორმაცია, თუ როგორ მუშაობს მათი ალგორითმი და მის ამოცნობაზე ექსპერტები მუშაობენ.